საღამომშვიდობის ატელეკომპანია ბორჯომის ეთერშია საინფორმაციო პროგრამა დღის ქრონიკა. ახალ ამბებს ჩემს კოლეგებთან ერთად მე ნინო ვართაპეტიანი გაგაცნობთ. დაახლოებით ორთვიანი სარემონტო სარეაბილიტაციო სამუშაოების შემდეგ თბილისში სამედიცინო ამბულატორია გაიხსნა. სოფელში ამბულატორიის შენობა დაზიანებული იყო და მეტ პერსონალს მუშაობა ერთ პატარა ოთახში უწევდა. ახლა თბილისის ამბულატორიას 4 სრულად რეაბილიტირებული ოთახი აქვს, მოწესრიგებული სველი წერტილი და განახლებული გარე ფასადი. მეტ პერსონალმა პირველი პაციენტები უკვე მიიღეს. ამბულატორია თბილისში ყოველდღე იმუშავებს. ადგილობრივებს ერთი ექიმი და ორი ექთანი მოემსახურება. Მე არც კი მეჯერა, რომ ასეთი პროექტი განხორციელდებოდა და ამბულატორიის შენობა ამ დონეზე გაკეთდებოდა და გარემონტდებოდა. Ამჟამად უკვე შეკეთებულია 4-ვე ოთახი. აღდგა კანალიზაცია, გაკეთდა წყალი, მათ შორის ცხელი წყალიც კი გვაქვს. თვალებს არ უჯერით. Გვაქვს იმისი პირობები, რომ უფრო გაიშალოს ამბულატორია, გვაქვს ბავშვებისთვის ცალკე ვაქცინაციისთვის ოთახი, გვაქვს манипуляციების ჩასატარებლად ცალკე ოთახი. ეხლა შეგვიძლია რომ ჩამთელი ბავშვი მივიღოთ ცალკე, ავადმყოფი პაციენტი ცალკე მივიღოთ. დღეს თბილისში გაიხსნა ambulatoria, რომელიც დაჯდა 200,000 ლარი, დაფინანსდა ადგილობრივი ბიუჯეტიდან, თვენახევრის განმავლობაში მიდიოდა სარემონტო სამუშაოები. Ამთელ თბილისის თემს ექნება უკვე გარემონტებული აღჭურვილი სამედიცინო აპარატურით ამბულატორია, რომელიც მომსახურება მთელ მოსახლეობას. ბორჯომის რაიონში ამბულატორიები არის იყო სავალდო მდგომარეობა და ჩვენ ეტაპობრივად ვიწყებთ რეაბილიტაციას. Პირველი მეცხალი იყო აქ პრინციპში ახალდაბაში, მთლიანად ახალი შენობა დაიდგა, მაგრამ მე ხა უკვე ეტაპობრივად დავიწყებ და ის ამბულატორიები, რომლებიც სარემონტოა და ესე მდგომარეობაშია, მომავალ წლის პერიოდში გარემონტება. Როგორც საბავშვო ბაღები, იმედია რომ მომავალ წელს უკვე საბავშვო ბაღები სრულიად დასრულდება და დვირს ერთი ახალი, სრულიად ახალი შენობა საბავშვო ბაღი შეემატება. Შეხვედრა მუზეუმის მეგობრებთან და გულშემატკივრებთან. მხარეთმცოდნეობის მუზეუმის თანამშრომლები დღეს ერთგულ პარტნიორებს შეხვდნენ. Იმ ადამიანებს, ვინც წლების განმავლობაში მუზეუმს ეხმარებოდა, გულშემატკივრობდა და გვერდით ედგა. Მუზეუმის ადმინისტრაციისგან მათ სამახსოვრო საჩუქრებიც მიიღეს. მთავრობა მოიკოჭლებს ასე რომ თქვა. Შეჯდების მაღალ დონეზე. Ხალხთან გვაქვს შეხვედრა, რომლებსაც მუზეუმისთვის სიკეთე უკეთებია და გვინდა რომ მადლიერება გამოვხატოთ ამ ხალხის მიმართ. Როგორც ყველას მოეხსენება, მუზეუმი 90 წლის იუბილეთი შეხვდა ნოემბერში, წლევანდელ წელიწადს. ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი, რომ ამ ხალხს ესენი გახლავთ: არქიმანდრიტი ერომიელი, სტეფანე გაბრიელიძე, მერაბიო ბაშვილი, დავით როკეტიშვილი. ამ ხალხს თანამდებობების დასახელება, მე მგონი, არ ჭირდება, ისედაც იცნობს ხალხი. აი, ეს ხალხი ყავს მოწვეული. მათ სხვადასხვა დროს, სხვადასხვა მძიმე სიტუაციაში, სხვადასხვა პრობლემურ სიტუაციაში ჩვენთვის პრობლემები მოუგვარებიათ და მხარში დაგდგომიან. Ну, мочри морте, гаремоса და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს მიერ წამოწყებულ აქციას ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკის ადმინისტრაცია შეუერთდა. ადმინისტრაციის თანამშრომლებმა ნაძვისხე ბორჯომის სკოლა ლიცეუმის მოსწავლეებთან ერთად მორთეს. აღნიშნულ პროექტში ჩვენ მხარი დაგვიჭირა, აქციაში მხარი დაგვიჭირა ბორჯომის ბორჯომში არსებულ ლიცეუმმა, ქალბატონ მაია გულიაშვილის ხელმძღვანელობით და მათ ჩართოის ბავშვები აღნიშნულ აქციაში, რომელიც მონაწილეობენ პროექტში, ჩვენ ვიცავთ კანონს. შესაბამისად ერთობლივად ვფიქრობ, საინტერესო აქცია გამოვიდა და რაც მთავარია, ეს აქცია შედეგს გამოიღებს, რომ ხალხს კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ არ მორჭან და არ განადგურონ ჩვენი ბუნებრივი სიმდიდრე. ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ ბორჯომ ხარაგაულის ეროვნულ პარკთან. საგანმანათლებლო პროგრამის თვალსაზრისით ხშირად ვახორციელებთ ერთობრივ პროექტებს, აქციებს და დღევანდელი აქციაც ამის დასტურია და ჩვენს მოუწოდებთ ყველას: ნუ მოჭრით მორთეთ. ჩვენ შევერთდით აქციას, ამიტომ ნაძვისხეს ნუ მოჭრით და მორთოთ. ნუ მოჭრით მორთეთ. ახლა ეთერში ამინდის პროგნოზის დროა, გაიგეთ როგორი ამინდი გველის ხვალდა მომდევნო დღეებში. Ხვალ 29 დეკემბერს ბორჯომში მზედა ღრუბელი იქნება, მინიმალური ტემპერატურა 0, მაქსიმალური კი 4 გრადუსი დაფიქსირდება.
Zeda grubeli ikneba dilidan 10 saatze 1 gradusi sitpo dafiksirdeba. Grublianoba moimateps 13 saatidan, haeri 4 gradusamde gatveba. 4 gradusi shenarchundeba 16 saatzets, 2 gradusamde daiqlebs temperatura 19 saatze, 1 gradusi dafiksirdeba 22 saatze. Rache eheba momdevno dgheebs, mzeda grubeli ikneba 30 dekembers, sitpo 6 gradusi dafiksirdeba. 6 gradusi shenarchundeba 31 dekembersats. Tovlia mosalodneli 1 yanvars, temperatura 4 gradusamde daiqlebs. Gamoidarebs 2 yanvars, sitpo 3 gradusi ikneba. Umetesad mziani amindia navaraudevis 3 yanvars, temperatura kulav 3 gradusi shenarchundeba. Ასეთი იყო 28 დეკემბრის დღის ქრონიკა. Ახალი ამბების ნახვა შეგიძლიათ ტელეკომპანია ბორჯომის ვებ გვერდსა და ფეისბუქის გვერდზე. Გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.